Hashtag-ის განამღები ჯგუფი მაღალმთიან აჭარაში, ხულოში, კონკრეტულად კი სოფელ დიაკონიძეებში ამოვედით. ჩვენი მთავარი თემა არის განათლება. პანდემიის ჟამს როგორ ახერხებს სოფელი და სოფელში არსებული სკოლები განათლება მისცენ მიაწოდონ მოსწავლეებს. ჩვენ უშუალოდ მაგალითზე ვნახავთ, თუ სოფელში მოსწავლეები როგორ ყოველდღიურობაში ცხოვრობენ. ამ ყველაფერს ჩვენი გმირები მოგიყვებიან თქვენ. ლიგა, მოდი ინგლისურის გაკვეთი ლიგა. Kaçırı da amon. Me var ki gacın kınacı akla maks İngilizce biz kakotil. Salam. Salam. Çağatarız kakotilim. Çavadart. Kargi. Sitkabim mamzade. Ki. Ran ari sirbili run itere bara. Onda çatır. Ağa mitkari ya. Kar ona lihmavani onda çatır. Run. U. Uhmavani onda çatır. Da onda da iki ko. Ran. Di. Mesa şu ale bar maksom. Dav tero da gamo gizal. Ne internet rom konis gaçuen ev dagiter kartulat. Gamo gizal ni messengerşi kada tarbiyo sitkabim. Da şimdi mokt kol bagram. Ну пандемиясан დაკავშირებით ძალიან პრობლემები შეგვექმნა სწავლასთან. Იმისათვის რომ არ გვაქვს ინტერნეტი, არ გვაქვს ხელმისაწვდომი ისეთი რამე რომ მასწავლებელს ჩაერთოს, ისწავლოს, ნომერზე დარეკვით და იმით ვერ სწავლობს რა ძალიან გაუჭირდა და სოფელში ინტერნეტი არა, ნომერზე თუ ვიღაცა ისეთას ჩარიცხავს და ასწავლიან და მაგრა ძალიანაც ისეც არ არიან ბევრი კლასში ერთი მოსწავლეა ეს მეოთხე კლასში. მეტი მოსწავლე არა, მასწავლებლებთან არ მაქვს პრობლემა, ძალიან ყურადღებიანი მასწავლებლები ყავს. Სულ ყოველთვის ურეკავენ, მაგრამ ეხლა სკოლაში რო ვერ მიდის, მასწავლებელს რო ვერ ხედავს. ეხლა სახლში მარტო ტელეფონზე დარეკვით რას ისწავლის. შეხედე შეთი გვერდზე, მე-13 გვერდზე. Ran areulat kriteria bgerebi da unda daalago u eri da n. Am sami bgeriskan ras itqvis shekvna sheidzleba. Am sami bgeri da shedleba sheuknat ran. Kargi bichi khar kocha, ak unda chatero ran. Gasul tsesi nakhivari semestri arusavlia gazapkhulisken. Tsels daiqo skola jer armisula skolashi da erti tseli uke dakarga. Da mekhute klasi meokhe klasis masala ro arusavlia kargat mekhutes ras isavlis. Zhan gamiznelda da golimkiva magitsis ase tu gavqevit saertot usavli darchemian bavshu. Sofel Diakonidze'ebis shemdeg Sxaltashi chavedit. Georgi Shainidze me-11 klasshi stavobs. Misi soplis adgilmdebareobis gamo internetis khelmisatsnomoba temshi mtskhovrobi mosstavleebistvis did problemas tsarmoadges. Me stavlobs Sxaltis sajaro skolashi, sadats 70 mosstavlemdis ikneba, anu zhan zhan chota, anu me stavlom me-11 klasshi ekha da anu მომავალში ვამთავრებ და თითქმის ანუ ისეთი წარმოდგენა მაქვს რომ საერთო სკოლაში ვერ სკოლაშიც კი ვერ მივალ ისე დავამთავრებ. ძალიან დიდი პრობლემაა ინტერნეტის. ანუ ანძარის ზემოთ სადაც ანუ ნისლის დროს ძალიან იშვიათია რომ ინტერნეტი მოვიდეს. ნისლის დროს კი არა ისედაც ძალიან იშვიათია. ანუ სახლში მაქვს ერთი ადგილი სადაც ანუ ერთი ადგილი დაკავნილი სადაც იქაც იჭერს, მაგრამ იქაც ორი სამ წუთი გაჩება ისე უმოდის. მე ვერთვები ეხა ანუ Microsoft Teams-ში. ანუ სადაც ანუ არის აი ჯგუფები გაკეთებული და სადაც ანუ გაკვეთილზე ვერთვები, მაგრამ ანუ ამას პლუს გაკეთებულია კალენდარი, რომლიდანაც შევიდა ანუ გაკვეთილებზე შევიდეთ. როდესაც კლასში ხარ და რაღაცა ვერ გაიგე, იქ შეიძლება მასწავლებელი უკან დააბრუნო და ისევ აახსნევიო. მაგრამ როდესაც აქ ინტერნეტი ჭედავს, იქ არ შეიძლება ჯერ ვერ გაიგებ იმას, რასაც გეუბნება და შემდეგ უკან დაბრუნებაზე ისევ ზედმეტია საუბარი. ამ პანდემიამ ქვეყანაზე ძალიან შეფერხებები მოახდინა ამ განათლების კუთხით. ის ძალიან უჭირდა ისეთ სოფელს ეს ამ კუთხით მიდგომა და თლაც გართულდა არა აქვს ბავშვს არის მოწინავე მოსწავლე მაგრამ
მე 11 კლასელია. Ara aks telefonu, ara aks kompüteri, ara aks internetten tutma. Ocak şehirde telefonu yoksa imas sergiliyoruz bavuş. Öyle nasılsın? Samçem, samizu bloşuk öyle nasılsın? Ses problem yok öyle. Madalo belli bir kimi tutup bakmak istemem kurad gibi basa. An kompüteri bit, an interneti tunda da diskna es bavuş gibi daha kma kopilos tore. Asse zaliyan gavucu irdi bat albat bavuş okulistam tavrı. Ძალიან გაზარმაცდა ბავშვები, ძალიან რაც შეიძლება ბავშვები ვერ ერთვებიან თავის დროზე, ხან შემოდიან ინტერნეტს უწყობა აქვს, ხან არ აქვს და ბავშვი ჩამოვშა ძალიან დიდ პროგრამას. ასე თუ გაგძელდა, ალბათ ბავშვები დარჩებიან წრე, ეს თაობა დარჩება ძალიან ცუდა, ცუდ დღეში ჩავარდებიან ბავშვები, ძალიან ცუდია. Online სწავლება ქართული განათლების სისტემისთვის კიდევ ერთი გამოწვევაა. ყველაზე რთული სკოლის ფიზიკური სივრციდან მისი ვირტუალურ სივრცეში გადატანა აღმოჩნდა. დიდი იმედი გვაქვს, რომ მოსწავლეები მათთვის მნიშვნელოვან განათლების უფლების რეალიზებას უკვე პანდემიის პირობებში შეძლებენ.